მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ მაინკრაფტში გადარჩენის ვიდეოს სერიალს და მეგობრებო, ჩამოვედი, კაროჩე, ჩემ ქალაქში და აღარ ვარ სიჯისთან ერთად, ცოტა ხანი ჩამოსული ვარ, იმიტომ რომ მაინც არ წამართვას ამ ცუდმა მეფემ რამეები. და ხო, სამწუხაროდ მეგობრებო, ჩემთან შუქი არ არის, მაგრამ ის რა ქვია, მაინკრაფტს ინტერნეტი არ უნდა და შემიძლია მარტივად ვიდეოს გადაღება. GTA-ში გადარჩენა მინდოდა, მაგრამ ხო ვერ მოხერხდა სამწუხაროდ, იმიტომ რომ არ არის შუქი და ჩუმად შევიდეთ, იმედი ვერავინ ვერ დაგვინახავს. ეს კი ვარ რატო? მოკიდე ბიჭო, მე ვარ. ვახ, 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 ჩუმად, ჩუმად. იმედი ეხა არავინ არ დამხვდება. ჩუმად, ჩუმად, ჩუმად შევიდეთ. სო, სო, სო. მთავრობას ვეტყვი! რა მთავრობას ეტყვი ბიჭო? აუ. ეხა არ უთხრას, ნახეთ მეგობრებო, რამდენი ფული მაქვს და ეს ფული ცოტა უნდა დაიხარჯოს დღეს, სადმე წავალ. წავიღებ რამოდენიმეს. აქ დავიდებ. ვაიმე, ვაიმე, ცოტა ჩუმად. კაი, ნუ გაიგებენ, მაგრამ წავიდეს ეხა კაზინოში. რამე არ დაგცდეს ბიჭო, თორე გესური ეხა. და რატო არ უნდა უთხრა, ვაიმე, ისრები აღარ მაქვს. ხო და ეგრე ეხა ვეტყვი. ბიტას გირტყავ, იცოდე თავში. კაი, კაი, არ ვეტყვი. ჩამოდი აქ. არ ვეტყვი, არა, კაი, კაი, გამაგებე. წავიდეთ ერთი. მაგარი მშია წავიდეთ ეხა შევჭამოთ ჩემ იმაში. ჩემი ის დამთავრებული არ იქნება, აი რაც გავაკეთე. აუ, მე შინია ეხა ვინმე არ გამეჩითოს. მაგრამ ბლექ მამბას არ ეშინია, მაგრამ მაინც. აუ, აუ, მეფიშვილი უნდა ვიპოვო თან და მაგარი უნდა ვცემო, აი ძალიან უნდა ვცემო. აი ეს დამთავრებული არ იქნება რაც ააშენეს ჩემმა მუშებმა. არა, მაგარი მუშა მყავს მართლა. დამთავრებული იყოს რა, ჩემ გარეშე არ არა, ისა და აი ხო. თუ კაი ეს დავტოვოთ. კაი დამთავრებული უნდა გავხსნა პრინციპში. კაზინოს ტიპთან წავიდეთ. აა რა ხარ? უფროსო გიო, როგორ ხარ? კარგად ვარ, კარგად, შენ როგორ ხარ? როდი ჩამოხვედი? აი ეხა ჩამოვედი დღეს. ვაიმე, კარგად ხარ ბიჭო? კი დამახვილე უბრალოდ. ვაიმე, როგორ მომენატრე, აი ძალიან მომენატრე ხო? აბა ფული იშოვე? არა ბიჭო, ისა გაიგე ეს რო გიოს კაზინოა და ზოგი აღარ მოდის, მაგრამ ერთი გოლდ ესენი რო დამიტოვე ისინიო. აღარ მუშაობა, აღარ არის მუშაობა. არა, არის პროსტა ისა რა, ეს ფული ცოტა შემომეხარჯა. შენ რო არ იყავ, მეთქი აღარ დაბრუნდები ხო. აუ, შენ რას გიზავ? კაი, მაპატიე გიო რა გევედრე. კაი, აღარ მჭირდება ეგ ფული შენთვის დაიტოვე თუ მინდა, მაგრამ მუშაობა უნდა გაგრძელდეს მეთქი. აა, კარგი, გაგრძელდეს მაშინ მუშაობა. კაი, შევივლი მაღაზიაში. ეს კიდე არ გახსნი რა კაცო? არა, ისა, რა ქვია, ხვალიდან უკვე აღდგენას იწყებს და კაროჩე იხსნება. კაი, კაი, კაი. წავიდეთ მაშინ. ბიჭო, ფული აქ უნდა გადაიხადო, ხო იცი? აქ ხო? ხო. იმედი არ მოიპარავენ, იმიტომ რომ მერე შეიძლება მე დამბრალდეს. კაი, კაი, წავედი, წავედი. კაი. კაი, კაი. კაი, კაი. ეს სექცია გახსნილია. აი, კაი, იმას დაველოდოთ. მაშინ, ბოდიში. რეები ვიყიდო ეხა საჭმელები არა აქვთ. აუ, კაი რა. ჩესტები, ოპა, ბიტები არა, აუ, საჭმელი, კაი, ჩემ ობიექტზე ავალ და იქ ვიყიდი რა. კაროჩე რა, საჭმელები არა აქვთ, ამოხრებს ამათ. ბიჭო, იქითა სექციაა საჭმელების, კაროჩე ეგ გაიხსნება. კაი. კაი, მეთქი. აი უფროსების ისა. მოდი ერთ თევზს შევჭამ. უ, რა თევზია? კაი. აუ, ბოდიში მახველებს ცოტა, დავაბრუნოთ. აი ამას მალე გავხსნი რა, კაროჩე. ვერ მუშასაც ვეტყვი. უი, ტახები ვნახო, წამო, აბა, აუ, იმედია არ ჩამომართვეს ჩემი ტახები. მეფის შვილი უნდა ვიპოვო ერთი. მოიცა მცველი. ვაიმე, ვაიმე, რა კაია. ვაიმე, რას აკეთებს კაცო? საპირფარე შორში უნდოდა და. აი ეს, არავინ მიკარი. ეხა ტახები დამხვდნენ და მეტი არაფერი მინდა, იმიტომ რომ ისა მანდ უნდა ვამოგზაურო, ხო, იმის შვილი, რა ქვია, უფროსის. მე რამდენი ვიდეოა, მე მგონი ეს არის მეოცე სერია უკვე. თუ არა, 20-ზე მეტი შეიძლება. კი, არიან ტახები, აი. და ჩავარდება მალე. ტახებო გშიათ? კაი. ვაიმე რამდენი კაი. ვა, შენი ვაიმე, ვაიმე. კოუ, სად გადავრჩი რა ბედი მაქვს? ეხა უფროსთან ავალ, კაროჩე დაგებუნებით, დაერხა. მეგობრებო, მოუახლოვდით მოკლედ უფროსთან კი არა მოვედით. აი, ჩემი გადაბუგული რო ავაფეთქე. ნეტა აკეთებენ? კი აუ, უი, ცოტა მოვიწყე ესეც, ეს რო გადაბუგული მაქვს, ვაიმე ნერვიულობ, ძალიან, მოიცა ბიტა. აუ, სუკა. დედა კაკაურობას ვინ მოვიდა ბეზო? ვინ მოვიდა? მოვკითხო ამას, მოვკითხო არა, არა ბიჭო, რა უნდა მომიკითხო, ბები აქ არ მოგიკითხო. არა, არა დაანდები ჯერ თავი. ბიჭო, შენ ძალიან ბევრი მოგეთხოვება. ეს რა გამიკეთე? რატო ამებრად ყველაფერი? ხო, რატო და ღირსი რო ხარ? მაგიტო ბიჭო, გეგე? და შენი შვილი სად არის ერთი მისახედი მყავს. ჩემ შვილს თავი დაანებე სანამ გცემ შენი ამას ანაზღაურებ შენ. იცი რას გეტყვი? არაფერსაც არ ავანაზღაურებ. და ჩემე, ვა ვა რა უნდა მცემო, რა უნდა მცემო, ვახ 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 წავი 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 წავი. დაწვა გაიქიდა შენი. წავედი, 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 ამა თუ ყურე, ამა თუ არ მოუპარო, ეხლა ყველაფერი ნახავენ. წავედი, წავედი, ნახე, ნახონ. წავედი, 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 ახლა ვეღარ გამომეკიდება. ერთი ამათი არ არის არაფერი. მოდით აქ ბიჭო, ყველაფერი ჩემი იქნება. რასაც მინდა იმას ავიღებ ბიჭო. აჰა. სო ესე. სო. ძალიან კაი. ვაფშე ერთიც ხო არ მოვცხო ბომბები, მაგრამ კაი არა. მოიცა, ჩავიცვო ახლა ეს ბრონი. ობა, სო. წავედი, სო. ეტოქში ისა მოკლედ სულ ეს იყო ვიდეო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ცოტა ხანში გაგრძელება დაიდება გადარჩენის დროებით. ნახვამდის.